Advokat Shalva Khachapurudzis semis parts advokat asotsiatsia khelisuplebis mkhridan tavdasqma dapasebs. Khachapurudzis 21 iulis sabortalos sasaplaos mimdebare territoriaze 15-amde mokhalakem fizikuri sheuratsqopa miagena. Advokat asotsiatsiis tavmjdomari Zazakhatiashvilis ganzkhadebit dazaralebul Shalva Khachapurudzis ekspertizis chatarebashi biuroshi uari ganutskhades. Mas aghenishneba mravlobiti dazianebebi. Advokat asotsiatsia orshebats prokuraturashi sachivris shetanas apirebs. ერთვის ვადაში თუ არ გეკნება გამოძიებული ყველა ის ფაქტი რაზედაც ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე მიმართა მთავარ პროკურორს თუ არ დაჯდება საბრალდებო სკამზე ყველა ის ვიგინდა რა სახელმწიფო მოხელე რომლებმაც მიიღეს მონაწილეობა ადვოკატთა დევნაში 15 სექტემბრიდან ადვოკატთა ასოციაცია გააკეთებს საკმაოდ კაც რადიკალურ ნაბიჯებს და ეს ნაბიჯები იქნება ძალიან სერიოზული Shalva Khachapurudzis semis partan dakavshirebit sagangebul ganzkhadebas avrtselebs aresamtavrobo organizatsiata koalitsia. Koalitsia samokhalako ganvitareba gmobs am parts. Aresamtavroboebi advokatata prokavshirebtan ertad ganzkhadebas saerteshoriso sazgadoebas gadascemen dghevandel preskonferentsiaze mat khelisuplebasats mimartes advokati Lalia Ptsiauri khelisuplebas advokatebis zetsulis gan tavis shekavebas tkhovs. Ჩვენ ამ განცხადებაში კონკრეტულ ფაქტებს მოვიყვათ ამ თემის ფაქტთან დაკავშირებით აქ იქნება აღნიშნული ის სამარცხვინო სიტუაცია სადაც ექსპერტიზა არ ჩაუტარდა ადვოკატ შალვა ხაჭაპურის და ეს ინფორმაცია გავრცელდება საერთაშორისო საზოგადოებაში ეს არის უკიდურესად მძიმე მოვლენა ეს არის ანომალია როდესაც ადვოკატს თავისი მართალის სიტყვისთვის ქუჩაში ხვდებიან და უმოწყალოდ ცემენ ზუსტად ვიცი რომ ეს ფაქტი უკავშირდება შალვა ხაჭაპურიძის არაერთგზის ხმამაღლა გაკეთებულ განცხადებას. მიმართავ ხელისუფლებას, ხელი აიღეთ ამ უკანონო ქმედებაზე. Ნუ გვაიძულებთ ადვოკატებს, რომ დავიწყოთ თქვენს წინააღმდეგ გამოსვლა. ახალი ქართული მატარებლის პრეზენტაცია გაიმართა დღეს თბილისის ცენტრალურ სადგურში. საქართველოში აშენებულმა მატარებელმა ფოთის მიმართულებით დღეს პირველი რეისი შეასრულა. მატარებელი თანამედროვე ტექნოლოგიებით და კონდიცირების სისტემით აღჭურვილი. ახალი 4-ვაგონიანი შემადგენლობა საკურორტო სეზონთან დაკავშირებით ფოთის მიმართულებით რეისებს ყოველ დღე შეასრულებს. ახალი ქართული მატარებელი 300 მგზავრზეა გათვლილი. მგზავრობის ღირებულება 15 ლარია. ჩვენ მგზავრებს თავაზობს განსაკუთრებულ კომფორტს. მგზავრობის ღირებულება თბილისიდან ფოთის მიმართულებით იქნება 15 ლარი. მატარებელი არის კონდიცირებული და აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ საქართველოს სკინიგზამ მსვლელობის გრაფიკის დროის შემცირებით შეამცირა მსვლელობის დრო მატარებლისა, რაც დამატებით კომფორტს უქმნის ჩვენ მგზავრებს. მე მგზავრები დასავლეთ ფოთში ძალიან მომეწონა მართალი გითხრათ გაოცებას ვერ მალავდი და სიმართლეთაც არც მეჯერა რომ აი კონდენსაციის იქნებოდა ესე კომფორტულად ვიმგზავრებდი და ძალიან კმაყოფილება და ძალიან მომწონს დამარხოს კონტროლის ალიანსის წევრის გიორგი ბახტურიძის განცხადებით ბოლო დროინდელმა სტატისტიკურმა მონაცემებმა აჩვენა რომ საქართველოში ფილტვის კიბოს შემთხვევების საგრძნობლად გაიზარდა ბახტურიძის თქმით კიბოს ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზი საქართველოში წარმოებული და იმპორტირებული თამბაქოა რომელშიც ბოლო დროს მრავლადაა ქიმიური მინარევები რომელიც მოსახლეობას თამბაქოზე დამოკიდებულს ხდის და ასევე სხვადასხვა საშიშ დაავადებებსაც იწვევს თამბაქოს კონტროლის ალიანსი ხელისუფლებისგან თამბაქოზე კონტროლის დაწესებას და პროდუქციის სერტი ფიცირებას მოითხოვს. თამბაქოს კონტროლის ალიანსი მოითხოვს თავრობისაგან მოუწოდებს და მიმართავს საქართველოს პრეზიდენტს, პარლამენტს და მთავრობას, რათა დაუყოვნებლივ იქნას შემოღებული თამბაქოს წარმოებაზე ნებართვა, ასევე სავალდებულო გახდეს სერტიფიცირება თამბაქოს ნაწარმის. შემდგომ გახსნილი იყოს ინფორმაცია აბსოლუტურად ყველა ქიმიური დანამატის შესახებ, რასაც თამბაქოს ინდუსტრია უმატებს საგემოვნო თვისებების მიზნით.
ხობში 7 ნოემბრის წევრი ილია ზურზუმია შიმშილობას განაგრძობს. მისი მოთხოვნა საქართველოს ციხეებში მყოფი ადამიანების გათავისუფლებაა, ვინც პოლიტპატიმრად მიიჩნევა. ილია ზურზუმია უკვე მერვე დღეა შიმშილობს გუშინ კი მის მოსანახულებლად 7 ნოემბრისა და დაიცავი საქართველოს წევრები ჩავიდნენ. თავად ზურზუმიამ საპატიმრო დაახლოებით 8 თვის წინ დატოვა, რომელიც პოლიციის დაუმორჩილებლობისთვის იხდიდა საშელს. ის აცხადებს, რომ ციხეებში მშავდებულებს უმძიმეს პირობებში უწევთ ყოფნა პროტესტის. სხვა გზას კი გარდა შიმშილობისა უკვე ვეღარ ხედავს. ილია ზურზუმიამ უვადო შიმშილობა გასულ კვირას დაიწყო. შიმშილობა იქნება უვადო, პირდები სააკაშვილს. სანამ გონებაზე ვიქნები, მე შიმშილობას არ შევწყობ. ეს ბიჭები არიან გაუსაძლის მდგომარეობაში. იქ ციხეებში ეს რანაირი ევროსტანდარტის ციხეები საქართველოში არ არსებობს. პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის ჯურღმულები ფაქტიურად და იქ არის ყოველდღიური შეურაცხყოფა და ცემა და ტყება. ეს ჩემ თავზე მას გამოცდილი ზუგდიდის ციხეში სასტიკად ცემეს, ქუთაისის ციხეში სასტიკად ცემეს და ეს გრძელდება. სამეგრელო პოლიტიკური თვალსაზრისით, სოციალურ ეკონომიურითაც ძალიან მძიმე რეგიონია. მე შეიძლება ვთქვა, რომ ყველაზე მძიმე რეგიონია საქართველოში და ირაკლის აქცია მისცემს იმპულს საზოგადოებას, პოლიტიკურ პარტიებს, რომ ხმა მოიღონ სამეგრელოში და დაუპირისპირდნენ სიტყვის სრული ამ გაგებით ამ კრიმინალურ ხელისუფლებას. ჩვენ თვალყოს მივადევნებთ ხელისუფლების ფელირიგი უწყებების ასე ვთქვათ მხრიდან მოყვება თუ არა ამ მოთხოვნას რაიმე სახის რეაგირება. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ იძულებული გავხდებით აქციების თარიღი, პროტესტის გამოხატვის, პერმანენტული პროტესტის გამოხატვის თარიღი გადმოციოთ ცოტა აქ და უახლოეს მომავალში გადავიდეთ პერმანენტული ხასიათის მატარებელ რადიკალურ მოქმედებებზე. აფხაზეთის მთავრობის ინიციატივით დღეს 26 ქართველი და აფხაზი ბავშვი საბერძნეთში გაემგზავრა. დევნილი ბავშვები საბერძნეთის კუნძულ კრეტაზე 16 დღეს საერთაშორისო ბანაკში დაისვენებენ და სხვადასხვა სახის კულტურულ და სპორტულ ღონისძიებებში მიიღებენ მონაწილეობას. დევნილი ბავშვები დღეს აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარემ დია ბარამიამ გააცილა. 13 აგვისტოს აღნიშნული პროექტით საბერძნეთში 40 ბავშვის გამგზავრება ცდილდება. ძირითადი ხარჯები საბერძნეთის მხარემ დააფინანსა. ჩვენი მთავარი მიზანი არის აქ ქართველი და აფხაზი ბავშვების ერთობლივი ამ პროექტის განხორციელებაში მათი დამეგობრება, ნახონ თუ როგორია, ესე იგი, დანარჩენ ევროპაში, იგივე საბერძნეთში თვითონ მათი თანატოლების განწყობა, ანუ იქნება საერთაშორისო ბანაკი და რაც თავარია, ისინი ნახავენ, რომ აი გზა საქართველოსკენ, ასაც ჩვენ ოკუპირებულ აფხაზეთში მიმართავთ მოსახლეობას, ეს არის გზა ევროპისკენ. მინდა მადლობა უთხრა ყველას, ვინც ასეთ ლამაზ ადგილზე დასვენების საშუალება მოგცა. პირველ რიგში გია ბარამიას და მთელ საორგანიზაციო ჯგუფს. კმაყოფილი ვარ, რომ ჩემი ქვეყნის საუკეთესო კუთხის წარდგენის ბადები მერგო. წმეთის ბაქსვუდის საზაფხულო სკოლაში მოსავლეთა შორის კრიკეტის ჩემპიონატი გაიმართა. თამაშს განათლებისა და მეცნიერების მინისტრი დიმიტრი შაშკინი დაესწრო და მოსავლეებს გამარჯვება პირადად მიულოცა. კრიკეტი, რომელიც საქართველოში ჯერ კიდევ სპორტის უცხო სახეობაა, მოსავლეებს სკოლის ბრიტანელმა დირექტორმა მარკ დაბლიმ შეასწავლა. შეჯიბრის მონაწილეებმა სკოლის დონეზე სერიოზული მომზადება გაიარეს და საკუთარი მიღწევებით კმაყოფილნი დარჩნენ. დამნიშნელოვანია უცხოენის სწავლის დროს, რომ ბავშვებს ვაძლევთ შესაძლებლობას, რომ გაიცნონ იმ ქვეყნების კულტურას, სადაც ეს ენა არის მშობლიური. დამნიშნელოვანია ეს იმის გამო, რომ ამ კულტურით ბავშვები უკეთესად სწავლობენ ინგლისურ ენას კონკრეტულად ამ შემთხვევაში და ბევრად მათთვის ეს არის საინტერესო. დღევანდელი თამაში ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, რადგან ვემზადეთ ამისთვის, მომზადეთ დიდი ხანია და ველოდით ამ დღეს. ხელოვნებისა და ფოლკლორის უნივერსიტეტთა შორისო სტუდენტური ფესტივალი ერისხმა წელს ბათუმში გაიმართება. 2-დან 4 აგვისტოს ჩათვლით სწორედ აჭარის რეგიონი უმასპინძლებს თბილისის 12 და 6 რეგიონული უნივერსიტეტის სტუდენტებს. ფესტივალის ორგანიზებასთან დაკავშირებულ საკითხებზე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში დღეს პრესკონფერენცია გაიმართა. პრესკონფერენციას უნივერსიტეტის რექტორი გიორგი ხუბუაც დაესწრო. დეტალებზე უნივერსიტეტის თვითმმართველობის პრეზიდენტმა დაჩი გუბაძემ ისაუბრა. ფონიციების იდეის ავტორთა განცხადებით ფესტივალის მიზანი ახალგაზრდებში ხალხური ფოლკლორისა და კულტურის პოპულარიზაცია. ფესტივალი ტრადიციულია და უკვე მეორე წელია რაც იმართება. წელს ფესტივალში მონაწილეობა 700 სტუდენტი მიიღებს. აღსანიშნავი ფაქტია, რომ ხალხური ფოლკლორის
კულტურის მიმართ ინტერესი სწორედ სტუდენტობა ავლენს, ეს ნიშნავს, რომ იმ დიდ ტრადიციებს, რომელთაც იამაღებდა ნებისმიერი კულტურული ერი და რომელთაც ძალიან ძლიერია ქართული კულტურა, ჩვენი ახალგაზრდების სახით ღირსეული გამგრძელებელი ყავს. ფესტივალის მთავარი მიზანს წარმოადგენს მოხდეს ქართულ ახალგაზრდებში ქართული ფოლკლორის პოპულარიზება. ფესტივალის ძირითადი სეგმენტი არის სტუდენტობა და ახალგაზრდობა. წლევანდელ წელს ფესტივალმა მიიღო უფრო დიდი მასშტაბები, ვიდრე ეს იყო შანშანი. ფესტივალის დამატვის იდეა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში დაიბადა სტუდენტთა თვითმმართველობაში და 2000 წელს გამართა პირველად ეს ფესტივალი. საკმაოდ დიდი რეზონანსი გამოიწვია. ჩვენ თავიდანვე ამ პროექტში მიზნად დავისახეთ სტუდენტური ცხოვრების გახალისება, ასევე ნიჭიერ სტუდენტების გამოვლენა.